ცხოვთ მივესალმოთ. თემო მურგულია და ნიკა დეისაძე. აპლოდისმენტები. აი ესეთი დუეტით ვიწყებთ. როგორ ახართ, ბიჭებო, რა შუა? კარგად, როგორ ახართ? კარგად ჩვენც. ხართ ჩვენი გაცინების ხასიათს. რა თქმა უნდა. 18 წლის ვინ არის მურგულია თემური, რომელია შენ ხარ? ან სწორად უწერია, ნახე, ასაკიო 18-ის, მაგრამ 35 წლისას გავარო. ხო. რთული ცხოვრებაა, კავლი. კი, ეგრეა. საჭმლის კეთება და მე აჰა, საინტერესოა, საქმიანობა, საჭმლის კეთება, ჰობი, მისი ჭამა. აწყობილი არ ცხოვრება, ჯერ სამსახურს მოილევს, მე დაждდება ჰობიზე გადადის პირდაპირ და მიირთვა. თქვენც იგივე ნაირად ფიქრობთ, რომ წაღვერი და თბილისი ერთად უნდა იყოს? თუ ნეტავი ამათ თქვენს. ამ შემთხვევაში მასე ფიქრობთ. შიურიში. ყოლამაზია ნინო. ძალიან. და ღამე რატო ვერ იძინებ? ვიზე ფიქრობთ? არ ვიცი, ალბათ საჭმელზე. საჭმელზე? დიეტაზე ხა? არა, არა. უბრალოდ როჭა მაშინაც შეადგენ. გარშემო ბევრი თაყვანისმელი ხავს. აა. ო, ბედა. საინტერესო დუეტია. ნახოთ. რასაც მოგვიდგენი ბიჭებო, რასაც მოგვიდგენ ჯიურის. აი ცოტა განსხვავებულობა გვინდოდა რა, ანუ ქუთაისური იუმორი. ხო, რა, უფრო შოუ გვაქვს დადგმული. მართლა? მეგა შოუში, შოუ კიდევ დამატები ქუთაისური იუმორი. აი ხასი და წარგენით. ერთმანეთს ხო იცნობთ? არა. არ გავიცანით. დავიწყოთ მაშინ. კარგი აპლოდისმენტები ბიჭებს, გავამხმელოთ. 3 2 1 მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, დღეს ამ დარბაზში დიდი ჟრიამულია, ხოლო ამ საღამოს წარუძღება ვახო ვახანხალა ბიჭიკაშვილი. TikTok. ხოლო ჩვენ შეგვაფასებს ჩვენი კომპეტენტური ჟიური, ალეკო მალხაზიშვილი, სეიფით, ავთოვარტე მარგველაშვილი. ხოლო მესამე ჟიურის წევს ასმი არისულას მეთანადად გავიცნო. გამარჯობა გენესვალა. ხოლო აქ ჩვენს გაგეცნობით თემო კვიტირსკი და ნიკა ოპშკვითი. ოპშკვითი ნაყვები ხართ? არა. ამ და არც არაფერს არ კარგავთ. იცით რაოდენ არამაზებს ოშკვის პარნიკები? ნიკა, იცი ოშკვისკენ რამხელა მეტეორი მოფრინავს? გასლა არა, ვიო. ჩემ პარნიკს არ დაეძებს და გორუბუგია ძელი სოფლიოზე უქნია. აა, ტიპი ხარ შენ. ხაშო, ვიო. ვიცი ჩემი შეყარებული ზის ეგერ დარბაში. იი, შენ ახალ ქერვეზასაება. ნაჩა. ნიკა, ისე ხაში არ მიყვარს, მაგრამ გუშინ მაიჭამები. გასულე, ვალაია, შენ გელავარაგე, მე რომ მოშტერები ხარ აღარ. ეგე? დასრულდა პირველი წუთი და გაეცინა ვინმეს ბატონო. მართეს გაეცინა ხოლო 50 ლარი გვაქვს. ფათაშორის გეტყვით ალალად. თქვენ არაფერი წვლილი არ მიგიჭვით ჩემს გაღიმებაში. სტუმრის სიმთხილეზე გამეცინა კორონა, შეგეჭირიმე თავი და ხოლო. ხო, ეგ იყო თქვი. კარგი, როგორ გადაწყვეტილებო მივიღოთ? 50 ლარი გვაქვს პირველ წუთში. ვითამაშოთ მეორე წუთში. კი, კი, კი. ხაში და ტელეფონი. ვითამაშოთ მეორე წუთი, გაღიმებაც კი იცლება ჩემი და ახი. ამიტომ ეხლა უბრალოდ ჩვენ მაჟიურიმ ჩათვალა ესე რომ იქით ზემოთ როარიან ღმერთები. ჩათვალეს ესე რომ უბრალოდ ღიმელიანად უყურებდი ამ ყველაფერს და არა ღმრობაზე არ გაგცინებიათ. თქვენ თუ ადასტურებთ ამ ყველაფერს, ماشي შეგვიძლია გავაგზავნოთ. კი ბატონო. შეგვიძლია სამართლიანად გავაგზავნოთ, ალეკო დღეს სამართლიანი ხარ, გახსოვდეს ბოლომდე. აა, და თამაშობ. აი ბიჭებო, რა ვიცი. მეორე წუთს აპლოდისმენტები. არ დაგაბნიოთ. და კარგი ხუმრობები გამოუშვით. კარგი ხუმრობები. 3 2 1. როგორც ისიც მეგობრებო, გაზაფხული დადგა. კერძოდ მაისისთვის. მოდი ნახოთ ერთ-ერთ საძოვარზე ძროხა და ხარი. ნიკა, ხაში არ მიყვარს, მაგრამ გუშინ მაიჭამე. თუ არ მიყვარს, არ მიჭამე. ბიჭ, შენ მაძრო ხან ფეხებსაც ვერ მოგჭამ ძირშიო და იაროს ახა ისე. რატო გამკარ? რატო გამკარ? შენ გამკარ? შენ გამკარ? შენ გამკარ? შენ გამკარ? შენ გამკარ? შენ გამკარ? ო, კაი ბიჭო, მე გაკარი მე. ხო, ასე ბიჭო, გეიგე. ვაიმე, თემო. ხო ბიჭო. შეხედე, ხადია წერეთელი ორი კამერით მანაოს, ბიჭო. ა, ბიჭო, მაგი კამერები გაჩერდი. აი, ეს კამერები არა. ია, პიპები რომ აუჩანს. არც მაგი არა, პიპები გაჩერდი, ბიჭო. არა, პიპები. არა, ბიჭო. უხ, ხატია. აი, ხა გამებუტე. აუ, თემო, გამანე, ბიჭო, ვაშენ მოვთავი და უნდა წევიდე მე ამ სენდან ვაშენ. ტაქსი! გაჩერდი, ბიჭო, რა სიფიქროს, ეპატიოს ხარ ხალხი, რა მოწიენ, ამნაირიო. რა უნდა, ხელა დარბაში, ტაქსი, წა წა ტაქსი არ მოწ ეგი. დასრულდა კიდევ ერთი წუთი და სამწუხაროდ ღიმილი არც ერთს არ ასთამაშებია. ბოლოს არ ეგო ცდილობდა რაღაცის გაღიმებას, მაგრამ
მგონი ძალიან 50 ლარი ცალი ჩეხით გამოსული იყო უკვე სეიფიდან და ო რავი ჩემის აზრით მართლა ესეთი სუსტი ხუმრობები იყო იგივე ხუმრობებსაც ვერ დაარქმევ ანუ ვებით უბრალოდ ცდელობები იყო დრაივი ენერგეტიკა გაქვს და რაღაცნაირად კარგი მოხტიმოდი მეგონი კარგი ხუმრობები მოხდებოდა ვიჩებს ითამაშებდნენ თავიდანვე ესე გამოყვეთით რომ მოლოდინი იყო უფრო მეტი ვიდრე საბოლოო შედეგი მივიღეთ რა ანუ თქვენი პროდუქტია რაც მოიტანეთ აქ ხო თქვენი მოფიქრებული ეს ერთი მხრივ კარგია თუ დაუჯერებთ ჩვენს გამოცდილებას მართლა გულწრფელად გეუბნებით ეხლა თქვათ ვიღაცის თუნდაც შედარებით ხარისხიან ხუმრობებს ესე დამჯდარს მოფიქრებულ სცენარისტულად მოტანილს და რაღაც თანხის მოგებას თუ ეს თქვენი ნირს არ წაგიხდენთ ამ საქმეში ჯობია რომ თქვენი წვალები თქვენ თვითონ მიხვდეთ გაუმჯობესებას და მე მგონია რომ ნამდვილად მიხვალთ კარგი ტიპაჟები ხართ აი ეს დრაივი გაქვთ რაც ეგეთ ჟანს აუცილებლად ჭირდება იუმორში და მიყევით პასტას ხელი არ გაუშვათ აი ამას გეჩერდით და თქვენ მიხვალთ კარგი იუმორთან აუცილებლად თან ნუ დაგწლებათ გულიმტრო ნინო ცეგრე იწევდა მე მახსოვს ნინოს პირველი ხუმრობები იუმორში და სიმღერაში არა იუმორში და რომ მიხვდი რომ მიხვდა იუმორი არ გამოზდის მე გადავიდა სიმღერაში და თქვენს გირჩევთ სიმღერას სად აი ფანოებს აბლოვისვეთებით გავასილოთ და მადლობა უგზავნით. მადლობა რომ მოხდით და ითამაშეთ. კომედი გრუპის გადაცემებიდან ყველაზე მეტად ავად მომწონს სიცილი ფულია. შემდეგ მონაწილეებს უსულოთ რომ მოვიდეს გააჩინოს შიური და მოიგოს გარკვეული თანხა.